dit geliri. Izev chukchukhebs, kvevrebshi gvino aladasturi. Natsnob tsqarostan, qdeba mzera antsi matsturi. Izev aqveba საგობო გლავი ფანდური აქ არ ჩამდება და არ ჩამქრალა სული ქართული ისე მღერიან იავნანა სურმულ წინწყაროს ისე გამობენ საგალობენ ღვთის სადიდებლა ისე ატანენ არცულს მზითებში ვეფხის წყალსაც ისე სწავლობენ აი იას იაკობისას ისე გვარობენ ისე ხალობენ თამარქალები ბიჭი დავითი გიორგი ვახტან ხანჯან ფარები ისე ამაყად შეცკერის ზეცას კლდენი ზალები ქურმუხი დარდოს გამითენდეს ისინებ დარები ისე ვარცილთა ნავარდობა ლეკა ხრეებში ჯიფთა სიმამაცე სიმარდე ლაჟვარდ კლდეებში მამის როენახი პაპის ხელით დარგულ მორთული ჩვენი ჯიშია ქართული ეს ყველაფერი პარტიც შევკურებ ქლიავის ხეს თავზე ჩამოყრილს პატარა კახის ნაფეხურებს ავლილს ჩამოვლილს ვიხსენებ ჩვენებს ურიც მტერთან ბრძოლა გამოვლილს მუჭა ქლიავში ისტორიას ერთთა უმოყრილს ჩვენ ხომაგასი Համաձայն սիստան ադամիս կալմար, ջա, ապա դավուլի, ո, ռավամ